ნუკრი ექიმი კლინიკა სუფთა კათეტერის წამყვანი სპეციალისტია. ხოლო ცაცა კი მისი ექთანი გახლავთ. ნუკრი ექიმს ძალიან უნდა ცაცას გათანგვა, მაგრამ არ შეუძლია, იმიტომ რომ ცაცა კლინიკის მფლობელის გერია. ხელოვნური სუნთქვის ჩატარება მოგიწევთ. არა, ცაცა, რა ხელოვნური სუნთქვა? ეცეც, მოიცადე, რა ხელოვნური სუნთქვა? ხო არ გაგიზდი, ცაცა. ნახე, რა წყალიც არ მოდის, რა ხელოვნური სუნთქვა, ცაცა, ხო იცი? ხო იცი, რომ მე ისეთი ბედი მაქვს, რომ ზუსტად მაგდროს შემოვა ჩვენი მთავარი ექიმი. ანუ, შენი მამობილი. და მერე გამაგდებ სამსახურიდან, ცაცა, არ შემიძლია, ძალიან მთხოვ, არ შემიძლია, ცაცა, რა. ნუკრი ექიმო. თქვენ ვალდებული ხართ ყველა პაციენტი გასიჯოთ და ნუ გავიწყდებათ რომ ჰიპოკრატეს ფიცი გაქვთ დადებული. აი მე ცაცა რა გავაკეთო ცაცა კი მართალი ხარ მაქვს ჰიპოკრატეს ფიცი დადებული მაგრამ სამაგეროთ მამაშენთან ხომ მაქვს დაგინებული რომ არ შემიძლია ხელი შეგიხო ცაცა რა ვქნა დაგინებული მაქვს ცაცა რა ვქნა სუდათ ვარ ნუ ექიმო სუდათ ვარ აი მე სუდათ ვარ ცაცა მე სუდათ ვარ ორივე სუდათ ვარ აი მე სუდათ ვარ ცაცა აი მე სუდათ ვარ აი მე დაძაკეთ კარგი აი ეს მოდი გოზე გაჩიჯე ცაცა კი და ეს შემეწაროს მოდი ცაცა ცაცა დაგტოვე მომარჩებო ცაცა დაგტოვე ცაცა და რატომ ფიქრობთ? ოხ, გასაათი. გამზადეთ. როგორ შეიძლება? ასე გიქ თქვენ მითხარით მე დიაგნოსტიკა ცაცა და გამომდინე რომ შესაძლოა მოვედე და პირველ ანალიზ ვიცი რომ შესაძლოა მოვედე და გუნდზე იყოს შემოწმებული. იყო შეიძლება რომ ხსენებით თქვენ ლაპარაკობთ მე მაგაფერ ვერ გავაკეთე ბაქი მაშინ მოვედი მეორე ძო გამეორებით მითხარით მოდი თქო. და მოვედი და ხოლმე დაგუბაზოს იყო ლაპარაკი რომ შესაძლოა მე მოვედი თქვენ გამომწერეთ მე ზოგადად რომ შეიძლება. ხუხ ცაცა. შემოგვარდა. მე მაგაფერ ვერ გავიგე თუ შეიძლება. შემო მოკლედ მაგ მე ვიყავი ბოლოს როდესაც თქვენ მითხარით რომ მოდით გააკეთოთ ესე წადით და მე პირველად იქით გავაკეთოთ რომ თქვენ ყველაფერი ორგანო ყველაფერი იყო წადით გამოდიოდა რომ და მაგრამ არაფერს არ იყო თვითონ ახლა რომ გავაკეთე მოიცე ერთი წუთი ოჰო გასაგებია მოიცე გასაგებია თქვენ ლოგოპედი გჭირდებათ 204 კაბინეტში აბზანდი ჩამოკარგო შეიძლება ამიცნით რა ვიცი. რა არის ეს? აი ეს რეცეპტი მე რო გამოგიწერე ჩემო კარგო, ანუ ჩემი დაწერილი რეცეპტი. მე? შენი დაწერილი რეცეპტი არა. ხო. ხო და როგორ გამომიწერე და მე ვწვალობდი? აი ესე გელაპარაკები ახლა. ბოდიში, ისე მე მიიღო. მე ზუსტად მაგი. ახლა ცოტა. გასაგებია. გამოასწორებ.